გამარჯობა, მე ვარ ნიკა აკოფიანი, სამოყვარულო ჩოგბურთში მიცნობენ როგორც აკოფას. ბავშვობიდან ვთამაშობ ჩოგბურთს. სამოყვარულო ჩოგბურთს შემოუერთდი ალბათ 10 წლის წინ და ძალიან აქტიურად ვთამაშობ თითქმის ყველა ტურნირს. მიღწევებიდან ყველაზე დიდი მიღწევა მაქვს დომუს ქაფის გამარჯვებული ვარ 2024 წლის და ასევე ნუ მრავალი გზის წყვილების ჩემპიონიც ვარ და ერთეულებშიც ასე თუ ისე რაღაცა თასები მაქვს მოგებული. მადლობა ზვიად კაღმახელიძეს მაგისთვის. მოგესალმებით, უტა. ნიკა აკოფა. ჩვენ ვთამაშობთ კაჭრეთში, წყვილთა თანრიგში. გავდივართ, რა თქმა უნდა, გამარჯვებისთვის პირველ რიგში. ვინ ხარ ნიკა, რას წარმოადგენ ქართულ ჩოგბურთს სამოყვარულოში? სამოყვარული ჩოგბურთი, ძველად ნომერი მეორე ვიყავი, ეხა ალბათ მეხუთე ვიქნები. მე ცოტა უფრო უკან შეიძლება ითქვას, ესე რომ ასკოლა და პრეტი ცოტა უკან, მაგრამ შეიძლება ეხა რაღაც პორტში მეპატიება, იმიტომ რომ შაშაც ოჯახი ცოლი რაღაცები ისინი ესენი მოკლედ და წელს ფორმაში შევალთ. ეხა დავიწყეთ ვარჯიში, აქტიურად შევბერავთ რა, ხო ესე? ბატონო, ვარჯიში განვაახლეთ, ხო, ამინდების გამო დღეიდან მოგვიწია ვარჯიშების დაწყება, მაგრამ ტურნირამდე 2-3 კვირა არის დარჩენილი და მოემზადეთ ბიჭებო, მოვდივართ მოსაგებად. Let's go, let's go. ძლიერი შემადგენლობა იქნება, ხო? ანუ საუკეთესო ქართველი მოყვარულები რა. ერთეულებში აი რას ფიქრობ შენ შესაძლებლად დაკავშირებით? აი ერთეულებში ბოლო პერიოდი ძალიან გართულდა ამ ტურნირის მოგება და ასევე ძალიან ძლიერი შემადგენლობა არის. თავისთავად ისევ ვუმიზნებ მოგებას, მაგრამ ვნახოთ როგორ წავა, რა ფორმაში შევხვდები რა. აქცენტი უფრო წყვილებზეა. თავისთავად როგორც ბოლო 2 წელი ხდებოდა ჯიმა, ეგ ეგრეა. ნუ მოკლედ დავაბატებდი, რომ წლევანდელი კალენდარული წელი ძალიან ბევრ სიახლეს გვთავაზობს. GTA ასოციაცია რაღაცნაირად თავის თავზე აიღო რეგულაციები და მოკლედ მინიმუმ 9-10 მაღალი დონის ტურნირი გვექნება, მშვენიერი სამოყვარულებისთვის ძალიან კაი საპრიზო ფონდებით. სამოყვარულო დონეც აწეული არის და ნუ ჩვენ შევეცდებით, რომ ჩვენი საუკეთესო დავდოთ მაქსიმუმი. პრინციპი მოსაგებად ჩავდივართ. სხვა ალტერნატივას მე არ არსებობ ახლა, ვინც გინდა გაიქით აქეთ, რაც გინდა ქენი რა მოკლედ რა. დომუს მენტალიტი. ძალიან easy, easy, easy მეგობრებო რა. ეგ არის. მეტი რა გინდა მოვიგე. არა, ხილა კეთად ვაჯიშო. რა მოიტანე? კარგია ჯიფი გავიზავ, აი კამპიონე, let's go კაჭრეთი. სალამი. გამარჯობა, გამარჯობა. ნიკა? აგ ნიკა მე ვარ. რო არ გაიგოთ ხო დაგვიანებული, ამინდები არ იყო, უბრალოდ ხელს არ გვეწყოდა თორე ჩვენ აი სულ ფორმაში ვართ პრაქტიკულად, რა შეიძლება ითქვას რა. მოვიდა, მოვიდა. მეორე ნომერი, ერი ფავორიტი, დაიძრე.